მერაბიშვილისა და ჯიაბერაშვილის დაკავებას უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეც გამოეხმაურა. კონდე კუბლაშვილმა ჟურნალისტების შეკითხვებს კონფერენციის დაწყებამდე უპასუხა, რაც შეეხება უშუალოდ კონფერენციას ის ამ წუთებშიც იმართება. ხელისუფლების გადანაწილება სასამართლოს დამოუკიდებლობიდან დობის ფაქტორის შეხვედრაზე სწორედ ეს საკითხები განიხილება. თამარ ბუბაშვილი ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. თამარ, რა განცხადება გააკეთა კონდე კუბლაშვილმა ნაციონალური მოძრაობის ლიდერების დაკავებაზე? სასამართლოს მუშაობაში ჩარევის უფლება არავის აქვს, ის კი ვინც პროცესებში ჩაერევა კანონ დარმუღები იქნება. ასე გამოეხმაურა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ვანო მერაბიშვილისა და ზურაბ ჭიაბერაშვილის დაკავების ფაქტს კონსტანტინე კუბლაშვილმა. ასევე მიმართა ყველას და განსაკუთრებით ხელისუფლების წარმომადგენლებს, თუ ისინი უკმაყოფილონი იქნებიან სასამართლოს გადაწყვეტილებით, მათ შეუძლიათ გადაწყვეტილება კანონის ფარგლებში გაასაჩივროთ. მანამდე კი კუბლაშვილის განცხადებით სასამართლოს დამოუკიდებლად მუშაობის საშუალება უნდა მიეცეს. ისმერი ადამიანი, რომელიც ჩაერევა აი ამ პროცესში მოსამართლის მიმართ ამ კონკრეტულ საქმეზე, ის იქნება კანონდამრღვევი და ყველაზე მეტად, ყველაზე მკაცრი რეაქცია მექნება პირადად მე. ამიტომ ყველას ვაფრთხილებ, რომ ასეთი ქმედებები არ განახორციელონ და ჩვენ უნდა შევეგუოთ იმას, რომ მოსამართლე დაჯდება, მოისმენს საქმის გარემოებებს და თავად დამოუკიდებლად მიიღებს გადაწყვეტილებას. ვისაც არ უნდა ეწყინოს შემდეგ ეს გადაწყვეტილება, ეს წენა უნდა, ასე ვთქვათ, დამალოს საკუთარ თავში და გულში შეინახოს და თუ კი ღიად გამოხატავს ამას, გაასაჩივროს ცივილიზებული წესით. ეს არის ერთადერთი გამოსავალი იმისათვის, რომ ჩვენი სასამართლოს დამოუკიდებლობა საბოლოოდ იქნეს მიღწეული.